Σαχαρτώση. Πνέλδεμπα. Τηλεκομπανία Ρουστάβι Όρι. Ρόγκορτ Σαχαρτώελο Ιτσάου. Ρουσέτη Σέμοσεβισγκαν. Ισέ Ιτσάου Καρτούλ Εκκλησία. Ρουσούλη Γαουλενεβί. Κουδέλ Σαχουρεβισγκαν. მე მგონი დრო ამ თემაზე რაღაცეები ითქვას, თორემ ჩვენთან რუსული პროპაგანდა დიდი ხანია ის ბოლო არგუმენტი გახდა, რომელთაც ნებისმიერი კამათი თავდება. თუ კი სათქმელი არაფერი გაქვს, ოპონენტის პუტინის მონად მონათლა საბოლოო გამოსავალია. რეალურად როგორია რუსული პროპაგანდა საქართველოში? მაგალითად, ის რამდენიმე ათეული ადამიანი, რომლებიც გორში სტალინის პორტრეტებით გამოდიან ხოლმე, არიან საქართველოში რუსული პროპაგანდის ავანგარდი? პროპაგანდის ამოცანაა ზემოქმედების ობიექტში გარკვეული ინფორმაციული კონსტრუქციების ჩადება მოახდინოს, რომლებმაც აღნიშნული ობიექტის გარკვეული ქცევა ან მდგომარეობა უნდა უზრუნველყონ. ჩვენ შემთხვევაში დააჯერონ მოსახლეობა, რომ ისევ რუსეთის ჯობია დასავლეთს. ხო და რა არის ისეთი ფაქტორი, რომელსაც შეუძლია ჩვენზე მსგავსი ზემოქმედების მოხდენა? მაგალითად, საქართველოში რუსულ პროპაგანდასთან საბრძოლველად საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება დასავლური პარტნიორების მიერ. მთელი ამ კამპანიის კუმულაციური ეფექტი, რომელსაც ქართულ საზოგადოების ცნობიერებაზე ვიღებ, ჩემი აზრით, ბევრად უფრო ცირია იმ ზიანთან, რასაც პროდასალურ პოზიციას გიორგი გაბუნიას მიერ გაკეთებული ერთი კონკრეტული განზღადება ახდენს. დაფიქრდით, რა დაჯდება იმ ინფორმაციული ზიანის გამოსწორება, რაც ამ ვაი იუმორისტის სატელევიზიო ეპატაჟმა გამოიწვია. აი, ზის ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური ქართველი და ხედავს, რომ ეს ტიპი მისთვის წმინდა საკრალურ თემაზე ღადაობს. და მერე ისმენ სხვადასხვა ჯურის ექსპერტების, აქტივისტების კომენტარს, რომ ეს არის ევროპული ღირებულებები და თუ მას გაბუნიას მიმართ გინების სურვილი გაუჩნდა, ის რუსეთის ბნელი ძალების აგენტია. უყურებს სახალხო დამცველის განცხადებებს, რომელიც დაბეჯითებით არწმუნებს, რომ ევროპული გზა ის მიმღებლობა, სადაც ქაშვეთის წინ გეიაღლუმი უნდა ჩატარდეს და თუ ის სისარტყელების, მედროშეების, ქორწინების და ბავშვისაყვანის უფლების წინააღმდეგა, ესე იგი პუტინის მონადა ბნელია. უყურებს, როგორ აცხადებს ბასიანის ფლობელი, რომ მის კლუბში ნარკობარიგების აყვანა პრორუსული ძალების მოწყობილია და თუ მას არ უნდა საყოველთაო კაიფის საზოგადოებაში ცხოვრება, ის რეტროგრადი და კრემლის ორკია. ანუ ადამიანს დაჟინებით და მეთოდურად უმეორებენ, რომ ყველაფერი, რისიც ჯერა, რაც ანაღლებს, რა პოზიციაზე დგას, რუსული პროპაგანდაა და დავიჯერო, არავის მოსვლია თავში აზრი, რომ ამდენი ძახილის შემდეგ ეს საშუალო სტატისტიკური ქართველი ადგება და ითქვის, რომ კარგი, ოკეი, თუ ყველაფერი, რისიც მე ჯერა, რაც მანაღლებს და რაც ჩემი იდენტობის არსია პრორუსულია, მაშინ მე პრორუსული ვარ. და მერე დგანან ეს შეშფოთებული ენჯოები და წერენ რეპორტებს იმაზე, რომ საქართველოში პროდასალური კურსი საფრთხეშია. საქართველოში პრორუსული განწყობების მთავარი გენერატორი 36 მანეთად ნაყიდი ბილეთის ნოსტალგია კი არ არის. ის ხალხია უკვე წლებია დაჟინებით, რომ გვარწმუნებს, რომ ევროპული გზა ჩვენ სექსუალურ ორიენტაციაზე, სარწმუნოების გინებაზე და ნაციონალური ინტერესების დაკიდებაზე გადის. მე მესმის, რომ ისინი, ვინც ჩვენი აქაური პრადვინუტებისთვის გაიდლაინებს წერენ, ჩვენი პატარა ქვეყნისთვის თავს არიწუხებენ და ჩვენთან პარტიის გენერალური ხაზი მოდის, რაც გლობალურ ტრენდშია. მაგრამ თუ კი ეს ხალხი თავს არ შეიწუხებს ქართული რეალობის გათვალისწინებით, ძალიან გვიან აღმოაჩენენ, რომ მათ მიერ ჩადებული ფინანსური, ადამიანური და დროის რესურსი მოწინააღმდეგის წისქვილზე ასხავს წყალს.